როგორ არ მოვიმატოთ აღდგომას წონაში და ზოგადად როგორ გადაურჩეთ ნებისმიერ სუფრას. ამ ტექნიკის შესახებ, რასაც ახლა გასწავლი, 90%-მა ადამიანმა არ იცის, არადა ეს არის შველა. ესე იგი, მოგცემ ხუთ რჩევას. პირველ რიგში, კვება ყოველთვის სუფრაზე დაიწყე ბოსტნეულით. ჩათვალე საკვები ბოჭკოები, რომელიც ბოსტნეულში შედის, ოთხჯერ მაინც აჩქარებს შენი, ასე ვთქვათ, მონელების სისტემას და უფრო მარტივად მოინელებ და აითვისებ ყველაფერს. მეორე, კვების დაწყების წინ აუცილებლად დალიე წყალი. წყალი არის ტრანსპორტიორი საკვები ელემენტების და ეს გაგიმარტივებს საქმეს. მესამე, საკვებიდან უპირატესობა მიანიჭე ცილოვან პროდუქტებს. ხო, ყველა სუფრაზე იქ ხორცეული, თევზეული, ლობიო და სხვა მრავალი, ანუ ერიდე ცომეულს. მეოთხე რჩევა, ჭამე გააზრებულად, დაღეჭე ნელა. ადრე სუფრაზე რო ჯდებოდი ხოლმე, აი წამში ვიყრიდი ხოლმე ყველაფერს, ასე ვთქვათ, ზაზუნასავით ვჭამდი და არ გირჩევ ამას, ნელა გააზრებულად ჭამე, დაღეჭე ნელა და უფრო ადვილად დანაყრდები. და მეხუთე, გამოიყენე ცხოვრებაში წესი 90% 10%-ზე, ანუ 90% შენი ცხოვრების უნდა იყოს ჯანსაღი კვება. აუცილებელი არ არის ყოველდღიური იყოს ეს, ანუ წელიწადში 365 დღიდან თუ რამოდენიმე დღე რაღაცა პასკას შეჭამ ცოტას და ასე შემდეგ, ის არაფერს არ გიზავს თუ მეორე დღეს ჩვეულებრივად გააგრძელებ. ამიტომ პირიქით კი არ იქნა, როგორც ჩვები ხოლმე, რომ მთელი დღეები ასე ვთქვათ ცუდად ჭამ და თვეში წელიწადში რამდენიმე დღე იკვებები ასე ვთქვათ ჯანსაღად. პირიქით იკვებე ყოველდღიურად ჯანსაღად და ხანდახან ცოტა დაარღვიე, მეორე დღეს გააგრძელე ჩვეულებრივ.